დიდი ბრიტანეთისა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებული სამეფო. კუნძულოვანი ქვეყანა ევროპის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში. სახმელეთო საზღვარი მხოლოდ ერთადერთ სახელმწიფოსთან, ირლანდიასთან აკავშირებს. დიდ ბრიტანეთს გარს აკრავს ატლანტის ოკეანე, აგრეთვე ირლანდიისა და ჩრდილოეთის ზღვები. სახელწოდება კუნძულის ძველი მცხოვრებლების, ბრიტების ტომის სახელიდან მომდინარეობს. ქვეყნის ტერიტორიის საერთო ფართობი 253809 კვადრატული კილომეტრია. მოსახლეობის რაოდენობა უკანასკნელი აღწერის მიხედვით 64 მილიონს გადააჭარბა. დედაქალაქია ლონდონი, სადაც გარეუბნების ჩათვლით 9 მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. ლონდონი დიდი ბრიტანეთის პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული ცენტრია. ბრიტანეთის დედაქალაქი მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი ფინანსური ცენტრიც გახლავთ. სახელწოდება ყველაზე გავრცელებული ვერსიის თანახმად რომაული ეპოქის ქალაქს, ლონდინიუმს უკავშირდება. სხვა დიდი ქალაქებია მანჩესტერი, ბელფასტი, გლაზგო, ედინბურგი, ლივერპული, ლიდსი და ბირმინგჰემი. დიდი ბრიტანეთი ინგლისის, შოტლანდიის, უელსისა და ჩრდილოეთ ირლანდიის პოლიტიკური გაერთიანებაა. ქვეყანა აგრეთვე ფლობს უამრავ დიდი და მცირე ზომის კუნძულს პლანეტის სხვადასხვა ნაწილში. დიდი ბრიტანეთის გაერთიანებული სამეფოს ჩამოყალიბება იაკობ პირველის დროს დაიწყო, რომელიც სტიუარტთა საგვარეულოს წარმომადგენელი გახლდათ და ერთდროულად ინგლისისა და შოტლანდიის ტახტის მემკვიდრე იყო. აღნიშნულმა გარემოებამ იმ ეპოქაში ინგლისისა და შოტლანდიის გაერთიანების საკმაოდ მყარი სამართლებრივი საფუძველი შექმნა. მოგვიანებით ინგლისისა და შოტლანდიის გაერთიანებული სამეფოს შემადგენლობაში უელსი და ირლანდიაც მოექცა. ვატერლოოს ბრძოლაში კოალიციური არმიის მიერ ნაპოლეონის დამარცხების შემდეგ დიდი ბრიტანეთი ევროპის და შესაბამისად იმდროინდელი მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი და ძლიერი სახელმწიფო გახდა. ამ პერიოდიდან იწყება ბრიტანეთის იმპერიის აღმავლობის ხანა, რომელმაც მწვერვალს გასული საუკუნის დასაწყისში მიაღწია. ქვეყნის ამგვარი განვითარება თავისუფალი ბაზრის პრინციპებზე დამყარებულმა ეკონომიკურმა რეფორმებმა და მსოფლიო ზღვებზე ბატონობამ განაპირობა. ისტორიკოსებისა და პოლიტოლოგების უდიდესი ნაწილი მიიჩნევს, რომ ბრიტანული სახელმწიფოს ასეთი წინსვლა კონსტიტუციური მონარქიის ჩამოყალიბებას უკავშირდება. ბრიტანეთის იმპერია კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე დიდ სახელმწიფოდ შევიდა. იმპერია კოლონიას ხუთივე დასახლებულ კონტინენტზე ფლობდა. მისი ტერიტორიის საერთო ფართობი ხმელეთის 23% შეადგენდა. მოსახლეობის რაოდენობა კი პლანეტის მოსახლეობის მეოთხედს. ბრიტანეთის იმპერიის ძლევამოსილებას კარგად აღწერს იმ ეპოქაში გავრცელებული გამოთქმა: სახელმწიფო, სადაც მზე არასოდეს ჩადის. დღეს დიდი ბრიტანეთი დემოკრატიული, ეკონომიკურად განვითარებული სახელმწიფოა. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანა ტერიტორიის ფართობის მიხედვით მსოფლიოში მხოლოდ 78 ადგილზეა, დიდი ბრიტანეთის მთლიანი შიდა პროდუქტი 2500 ტრილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს. ამ მონაცემით გაერთიანებული სამეფო მსოფლიოს ხუთ ყველაზე მდიდარ სახელმწიფოთა შორისაა. დემოკრატიული ინსტიტუტებით, სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობით, სოციალური და სამედიცინო დაზღვევით, განათლების დონით, სამუშაო ადგილების რაოდენობითა და ადამიანის უფლებების დაცვის ხარისხით, დიდი ბრიტანეთი მსოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო ქვეყნად არის აღიარებული. დიდი ბრიტანეთი კონსტიტუციური მონარქიაა. საინტერესოა, რომ პარლამენტარიზმი და კონსტიტუციური მონარქია სწორედ დიდ ბრიტანეთში აღმოცენდა. სახელმწიფოს მოწყობის ეს ყველაზე წარმატებული მოდელი მსოფლიოში დიდი ბრიტანეთის მაგალითზე გავრცელდა. სამეფო ტახტი უინძორების საგვარეულოს ეკუთვნის, რომელიც საქსენ-კობურგების დინასტიიდან მოდის. ეს უკანასკნელი კი ვეტინების უძველესი საგვარეულოს ერთ-ერთი შტოა. ათას 1901 წელს, როდესაც დედოფალი ვიქტორია გარდაიცვალა, ტახტზე მისი ვაჟი ედუარდ მე7 ავიდა.
დედოფალი ვიქტორია ჰანოვერების დინასტიის წარმომადგენელი იყო, მისი ვაჟი კი საქსენ-კობურგების. გერმანული წარმოშობის საქსენ-კობურგებმა ბრიტანეთის ახალი დინასტიის გვარად უინძორი აირჩიეს, სამეფო რეზიდენციის უინძორის სასახლის მიხედვით. დიდი ბრიტანეთის დედოფალი ელისაბედ მეორე უინძორია. იგი აგრეთვე სხვა დამოუკიდებელი სახელმწიფოების, კანადის, ახალი ზელანდიის, ავსტრალიის, ბელიზის, ბარბადოსის, პაპუა ახალი გვინეის, ტუვალუს, ანტიგუა და ბარბუდას, იამაიკის, გრენადის, ბაჰამისა და სოლომონის კუნძულების მონარქია. ელისაბედ მეორე ტახტზე 1952 წელს, 25 წლის ასაკში ავიდა. დღეს დიდი ბრიტანეთის დედოფალი მსოფლიოში ყველაზე ხანდაზმული მონარქია. მისი მეფობის პერიოდი კი დიდი ბრიტანეთის ისტორიაში ყველაზე ხანგრძლივია დედოფალ ვიქტორიას შემდეგ. ელისაბედ მეორის მთავარი გატაცება მოგზაურობაა. დიდი ბრიტანეთის დედოფალი მისი მეფობის პერიოდში 130-ზე მეტ ქვეყანას ესტუმრა. ბრიტანელი პოლიტოლოგები აღნიშნავენ, რომ დედოფლისთვის მოგზაურობა მხოლოდ გატაცება არ არის და ელისაბედ მეორის თითოეული ვიზიტი დიდი ბრიტანეთის პოპულარობასა და გავლენას ზრდის. ცოტა ხნის წინ ჩატარდა გამოკითხვა, რომელშიც დიდი ბრიტანეთის მოქალაქეების 70% მეტმა საკუთარი ქვეყნის სიმბოლოდ დედოფალი ელისაბედ მეორე დაასახელა.